24 საათის განმავლობაში კორონავირუსით ქვეყნის მასშტაბით კიდევ 3216 ადამიანი დაინფიცირდა, ყველაზე მეტი შემთხვევა ისევ დედაქალაქზე მოდის. გამოჯამრთელდა 3927 პაციენტი. ვირუს ბოლო დღეღამეში ემსხვერპლა 37 ადამიანი. დღეს მდგომარეობით უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში გამოვლენილია ვირუსით ინფიცირების 3216 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ხოლო ქვეყანაში პანდემიის გავრცელების დღიდან დღემდე გამოვლენილი შემთხვევების ჯამური მაჩვენებელი შეადგენს 125584-ს. უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში გამოჯამრთელდა 3927 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა შეადგენს 113986. სამწუხაროდ უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში ვირუს ემსხვერპლა 37 პირი, ხოლო ჯამში ქვეყანაში პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს 1267 ადამიანი ემსხვერპლა. დღეს გამოვლენილი ინფიცირების 3216 ახალი შემთხვევიდან დედაქალაქისა და რეგიონების მიხედვით მაჩვენებლების შემდეგი სახითაა გადანაწილებული. თბილისში გამოვლენილია 1622 ახალი დადასტურებული შემთხვევა, აჭარაში 313, იმერეთში 517, ქვემო ქართლში 187, შიდა ქართლში 82, გურიაში 19, სამეგრელო ზემოსვანეთში 160, კახეთში 161, მცხეთა-მთიანეთში 77, სამცხე-ჯავახეთში 74, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 4 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური кейსი არის 20305. ხმაური ყვაჭარის